გამარჯობა, საქმის კურსი იწყებს თქვენს პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც BMG-ს გუნდთან ერთად ბეკა ბაციკაძე წარმოგიდგენს. სურსათი და უალკოჰოლო სასმელები 21.8%, ტრანსპორტი 19.4%-ით გაძვირდა. საქსტატმა 2022 წლის ივნისისთვის ინფლაციის ანგარიში გამოქვეყნა გასული თვის განმავლობაში ქვეყანაში წლიური ინფლაციის დონე 12.8%-ში შეადგინა. მათ შორის ქვეჯგუფების მიხედვით ფასების ყველაზე მკვეთრი ზრდა სურსათზე დაფიქსირდა, რომლის ღირებულება მათ წინაწელთან შედარებით თითქმის 22%-ით მოიმატა. 19.4%-ით მეორე ადგილზეა ტრანსპორტის ჯგუფი. რაც საწოის ფასების ზრდას უკავშირდება, ივნისში არსებული 12.8%-იანი ინფლაცია მაისში არსებული ინფლაციაზე 0.5%-ით ნაკლებია. სურსათი და უალკოჰოლო სასმელები ფასები მომატებულია შემდეგ ქვეჯგუფებზე: პური და ფუდპროდუქტები 35%-ით, ბოსტნეული და ბაღჩეული 33.4%-ით, ხილი და ყურძენი გაძვირდა თითქმის 32%-ით, ზეთი და ცხიმი თითქმის 15%-ით, ხორცი და ხორცპროდუქტები 11.3%-ით. საქსტატის მიხედვით ფასები გაზრდილია ყველა სასაქონლო ჯგუფში გარდა ტანსაცმლის და ფეხსაცმლისა, რომლის ღირებულება წლიურად 0.6%-ით არის შემცირებული. ჩვენი პროგნოზი წელს საქართველოსთვის არის დაახლოებით 9.5, შეიძლება მცირედით მეტი წლის ბოლოს, ანუ დეკემბერ-დეკემბერთან, რაც იმას ნიშნავს, რომ სამწუხაროდ წლის საშუალო ინფლაცია ორნიშნა იქნება, თუმცა ეს პროგნოზი ითვალისწინებს საერთაშორისო სასაქონლო ფასების, პირველ რიგში ნავთობი და ხორბალი, მცირედით კიდევ უფრო შემცირებას, მცირედით და ლარის კურსის დაახლოებით 5%-ით დამატებით გამყარებას, რასაც ველოდებით დღევანდელი ნიშნულიდან, ფიქრობთ, რომ ლარი კიდევ გამყარდება. საწვავი ძვირდება ბოლო დღეებში ბრენდირებულ ავტოგასამართ სადგურებზე. ფასებმა ისევ მოიმატა. სოკარში საწოლზე ფასები 5.11 თეთრით არის გაზრდილი. გალფის ბრენდით მოქმედ ავტოგასამართ ქსელებში ფასი 10 თეთრიანი დაფიქსირდება. 28 ივნისიდან დღემდე ეტაპობრივად 10 თეთრით გაიზარდა ფასები ვისოლის ქსელშიც. განსაკუთრებით მაღალია დიზელის ფასი, რაც 1 ლიტრზე 4.60 თეთრს აღემატება. ფასების მკვეთრი ცვალებადობა ნარჩუნდება საერთაშორისო ბაზარზე, თუმცა ივნისის შუა რიცხვებში არსებული $125-იანი ნიშნული შემდეგ ბრენდის ფასი შემცირებული. ამ დროისათვის ერთი ბარელი ბრენტის ღირებულება $112.5. თურქეთს თურქმენეთიდან გაზის შესყიდვა სურს, როგორც აშხაბადში ჩასულმა თურქეთის ვიცე პრეზიდენტმა ფუად ოქტაიამ მედიასთან განაცხადა. თურქმენული გაზის მიწოდების სამი ვარიანტი განიხილება: ერთ-ერთი ტანაპის ხაზის გამოყენება, კასპიის გავლით, სვაპის შეთანხმება ან კასპიის ზღვაში მილსადენით დაკავშირება. მოხარული ვარ თქვა, რომ ჩვენ ძალიან ახლოს ვართ პროცესის დასრულებამდე, ამბობს თურქეთის ვიცე-პრეზიდენტი. ოქტაი ამბობს, რომ ჩრდილოეთ დერეფანი სარისკო გახდა რუსეთის და უკრაინას შორის არსებული კრიზისის გამო, რაც უფრო მიმზიდველს ხდის შუა დერეფანს. კომპანია კავკასის ავტოიმპორტის დირექტორის გიორგი სურგულაძის შეფასებით, COVID პანდემია ავტოინდუსტრიის ბაზარზე გარკვეულწილად დადებითადაც კი აისახა. ამის შესახებ მან კონცეფტის ფორმატში გიორგი ისაკაძესთან ინტერვიუში განაცხადა. აღსანიშნია, რომ კავკასის ავტოიმპორტის ბრუნვამ შარშან 1 მილიარდ დოლარს მიაღწია და კომპანიის მიერ ყოველთვიურად საქართველოდან 5-6000 მანქანის რეექსპორტი ხორციელდება. კონცეფტის წამყვანის კითხვაზე, რა გავლენა იქონია ავტოინდუსტრიის ბაზარზე რუსეთ-უკრაინის ომმა, კავკასის ავტოიმპორტის დირექტორმა თქვა, რომ რუსეთში მნიშვნელოვნადაა გაზრდილი მოთხოვნა მეორად ავტომობილებზე. ხსენებად, ომის დაწყების შემდეგ რუსეთის ბაზარი თითქმის ყველა ბრენდის მწარმოებელმა დატოვა. შესაბამისად, მეორად ავტომობილებზე მოთხოვნა კატასტროფულად გაიზარდა. ჯერჯერობით შიდა ბაზარზე რაც არის, ის ბრუნავს, მაგრამ გარედან მიწოდებაც ძალიან დასჭირდებათ, განაცხადა გიორგი სურგულაძე. მეფე ბაგრატ მესამის და მეფე ფარნავაზ პირველის თემებზე ოქროსა და ვერცხლის მონეტების შეძენით დაინტერესებულთვის წინასწარი შეკვეთების მიღება სებმა დაიწყო. მონეტების გამოშვება 2023 წლის მეორე ნახევარშია დაგეგმილი. მონეტების სრული სარეალიზაციო ფასი მათი გამოშვების შემდეგ ახდება ცნობილი. მონეტებზე წინასწარი შეკვეთების მიღება მხოლოდ ეროვნული ბანკის ფულის მუზეუმის ინტერნეტ მაღაზიის საშუალებით 2022 წლის 5 ივლისიდან 2022 წლის 18 ივლისის ჩათვლით მოხდება. მოხმარებელმა წინასწარი უნდა გადაიხადოს ვერცხლის მონეტისთვის 50 ლარი, ხოლო ოქროს მონეტისთვის შემთხვევაში 1000 ლარი, რაც შესაბამისი მონეტის სრული საფასურის შემადგენელი ნაწილია. საქმის კურსი ამით დასრულებულია. 13:40-ზე კი ბრუნდებით პირდაპირ ეთერში თქვენთან.